და თუ კარგი იმიტომ რომ ზოდანი გეკითხება წინასწარ ხო არ ისწავლე ეგ სიმღერა. აბა არ მიშვენა შენ მოგიტაცებ იცი. ბიჭო ვაგონი ხო არ გავიჩალიჩოთ? წამალი, რა? ერთი ვაგონი. კი, შენც იყავი. ხო, ხო. ტუში ცხვირთან გვაქონდა. აბა შენ მიიტანე. რა, ტუჩი ცხვირთან. უაი, ტუჩი ცხვირთანა? ხო. როგორ ამოვიდა? გელა ნუ აჭვეხებ. ნუ, ასე რაღაცას მიღებს. აი, მიყვა. ვითომ არ იცოდა რა. ლასტოჩკა. რას დაიმალე რა? ო! მინდა მინდა არავინ ამოუშვათ. არ ვიცი, გაიანა მეორე კვირას მოვიგებთ რამის ოპერაცია გავიკეთე რა. აჰა, შენ მარტო მოწონე ძალიან ოპერაცია. თუ გამიკეთებენ ნარკოზს, მე სიარულებით დავტოვე. კარგად ხო. ხო კარგად. ხო, ჩემო სიხარულო, ხო, ხო, 1, 9, 1. რა შავი მგავსი შენ ჩემ მოკვდე. ოი, მოგული ბაბაშკა. ხო თეთრია, თეთრი ის მაცვია ხო თეთრი. შენ და მიდი ჩავაფერე, არ კვდები კაცო, გადარჩი, всё. აი, ეხლა კარგად ხარ. შენ ჩემ შემოწ. ის დარდი ნუ გაგვი, იქ იყურა დიალოგი. აუ, სად არის ნანა, ნუ ამოვიდეს ეხლა. ჯერ არ უშვებენ. ბავშვების ამოყვანა არ შეიძლება. დაგიმალე. ვინ გიყურებს იქა რა გაქვს ოღონდ? აუ, გუშინ რა მაგაცი გვაქვს უყურე, ეხლა ვიცეკვებ არ ვაცი ჩემ. ვიცეკვებ. კაცო, რა მაგარი ცეკვები გაქვს რა. კიდე ცი ბიჭო. რა დრო იყო რო ცეკვა გეხუთოჩი. იქიდან გავიგო ამ ხალხმა რა, ჩვენ რა ძალა და ხანჯარა რა ჩატ. ჩვენ ვერ ვიგებთ შესაძლოა. სადა ხედავ ჩატყანას? აი. კარგა ხედავ. რა ხო, როგორ კარგა ხედავ რას? ხო და ეგ ექიმი მოვიდა და ესე თუ ფანჯრებს აკეთებს, ეს შუშები უნდა გამოაცვლინოთ. აქ ყველა ფანჯარი გამოცადა ჩანს სამულებია ვაიმე. ვინც ამ ფანჯრებით ჩავს მერე დამაჭირის და მაგარა მაცემი რა ამათი და რა შეაძლევენ ფულსა ჩემი და შეიძლება რაც გამოიყენოთ ეს ეს დასტურა. ეხლა მე კაცო ვაფშე არც ასტკივე. არ ასტკივა, აბა სად ასტკივა ე შენ მეზობელსა? მე გვიან დამეწყება ტკივილები. კი ჯერ ვერ აგრძნობს. აა მე ხო. ჯერ ხო ფეხებს ვერ აგრძნობ კიდევ. შენ ხო გრძნობ ყველაფერს, ადგილზეა ყველაფერი. ბიჭო, რომ ხელოვანში მქონდა და რომ ლაჭკები ნუ დამახერ და ესე ვიცახი ასიანი იმაში ვარ მეთქი ჯოჯოხეთში. აუ მოეხმარა ის მეორე მოხუცი კაცი. ის ურა შენ იყო ნარკოზი იქ იყო. არა, დათოს გარდასვლაც. აბა რა ვიცი დაიძინა. ჭუჭულები ვით გოგოები იყვნენ რო აქ ჩაჩხეს მაგის დავატირეს სიცხული წავიდა. დამაძინეთ მერე გამოჩაჩხეთ მეთქი. სკვაზნიაკი იყო იმდენი ხალხი. ასე იგი ესე ხო.. რა მაგარია ეს რა. თუ იქ არის ეგ ვა, კაცო. ნუ დავეთახე ვი ვი დიო დაგალაპარაკო ნიკოსა. ვი და აჰა, აი ვიდეო ის ჩაურთე და დაილაპარაკე. წადი შენ. მიდი დაილაპარაკე. ლაივში მინდა დიო ჯი მოგელო დიო დიო. ვაიმე ჩემი იცით ამა დამვადი აბა ჩემი სად არის აბა ჩემი.